ჩვენ რამდენიმე საკითხზე მოგვიწევს საუბარი, მაინც დავიწყოთ იმით, რა მოლოდინია, რა ტიპის კოალიცია შეიძლება მივიღოთ გერმანიაში 23 თებერვლის არჩევნების შემდეგ, შოლცის, ასე ვთქვათ, კოალიციის დაშლის შემდეგ, ახლა რა მოლოდინია, ყველაზე მაღალი შანსები რა არსებობს? თაღამშვიდობის ნინო ვახო, პირველ რიგში სოლიდარობა მზია ამაღლებელს და რეჟიმის ტყვეებს საქართველოში. რაც შეეხება გერმანიას, ეს არის ალბათ ყველაზე არაპროგნოზირებადი, ჩახლართული, კრიზისული არჩევნები გერმანიაში ბოლო 30 წლის განმავლობაში. ყველაზე გამოცდილ და დაკვირვებულ ექსპერტებსაც უჭირთ რაღაცნაირად შეფასება წინასწარი, როგორ შეიძლება ჩატარდეს არჩევნები და როგორ დაკომპლექტდეს მთავრობა. პირველ რიგში იმიტომ, რომ გერმანელების 1/3-ს დღევანდელი მონაცემებით ჯერ კიდევ არ გადაუწყვეტია ვის მისცემს ხმას და ამას რამდენიმე მიზეზი აქვს. პირველი ეს არის საიმიგრაციო პოლიტიკა, რომელიც განსაკუთრებით ბოლო კვირაში უფრო აქტუალური გახდა მიუნხენში თავდასხმის შემდეგ გერმანელებისთვის, რომელიც პირდაპირ კავშირში შეიძლება იყოს რუსეთთან და პრორუსული ულტრამემარჯვენე ძალების გაძლიერებასთან. ეს არის არჩევნები, სადაც მიდიან მოქალაქეები არა მხოლოდ მათი გემოვნების მიხედვით ხარის დასაჭერად და ხმის მისაცემად, არამედ როცა ისინი სტრატეგიულად თვლიან, როგორ უნდა მოიქცნენ და სტრატეგიულად ფიქრობენ, როგორ უნდა მოიქცნენ, რა გადაწყვეტილება მიიღონ ამ შემთხვევაში ვის მისცენ ხმა, იმისთვის რომ კოალიცია შედგეს და დაკომპლექტდეს, ასე ვთქვათ, მემარჯვენე ძალების AfD-ს გარეშე. თამარ, ხო, თქვით ეს შემდეგ დავსვავ კითხვას თუ შეიძლება. დღევანდელი მონაცემები ასეთია, რომ პირველ ადგილას, ანუ 2%-იანი ცდომილებით, პირველ ადგილას ყველაზე მეტი შანსი აქვს ქრისტიან-დემოკრატიულ პარტიას, მერცის პარტიას, რომელიც ასე ვთქვათ, პარტნიორობაშია, ასე ვთქვათ, ქრისტიან-სოციალისტურ პარტიასთან, ისინი წარმოადგენენ პოლიტიკურ ძალას და ერთად იღებენ, ასე ვთქვათ, არჩევნებში მონაწილეობას. მეორე ადგილი არის სოციალ-დემოკრატიული პარტიის, რომლებსაც მოქმედი კანცლერი ყავს ოლაფ შოლცი, მესამე ადგილზე სამწუხაროდ AfD, მეოთხე ადგილზე არიან მწვანეები, რომლების რეიტინგი ბოლო 2 წელში განსაკუთრებით დაეცა, მას შემდეგ რაც მათ წარადგინეს ეგრეთ წოდებული ენერგიის კანონი, რომელმაც გამოიწვია მოქალაქეებისთვის გადასახადების გაზრდა და ამის გამო დაკარგეს რეიტინგი მნიშვნელოვნად და მეხუთე პოლიტიკური ძალა ძალიან მოულოდნელად არის მემარცხენე პარტია, რომელსაც 2 წლის წინ ვერავინ ივარაუდებდა, რომ ისინი მოხვდებოდნენ, თქვათ, შანსი ჰქონდათ გადაელახათ 5%-იანი ბარიერი, თუმცა დღევანდელი მონაცემებით მათ დაახლოებით 8-9% აქვთ ხმების და ეს შეიძლება იმასთან იყოს კავშირში, პირველი ის, რომ ისინი ძალიან მკაცრად აკრიტიკებენ სოციალურ პოლიტიკას და მოქმედი კოალიციის და მეორე ის, რომ ისინი ძალიან აქტიური მხარდამჭერები არიან, ასე ვთქვათ, მხარდამჭერები არიან პალესტინის და ღიად აკრიტიკებენ ისრაელის პოლიტიკას. ასეთია დღევანდელი მონაცემები, 2%-იანი ცდომილება უნდა გავითვალისწინოთ, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ 1/3-ს გადაწყვეტილება არ მიუღია, მათ შორის არიან, ასე ვთქვათ, რასაც მე ვუყურებ, არ ვიცი, თოქ-შოუების წამყვანები, თვითონ მწერლები, ცნობილი სახეები, რომლებიც აი 2 დღით ადრეც სატელევიზიო ეთერებში ამბობენ, რომ ჯერ კიდევ არ იცი რა გადაწყვეტილებას მიიღო. რომ გლობალური პოლიტიკა საინტერესოა და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რა ხდება გერმანიაში. პირდაპირ აისახება ამ არჩევნების შედეგები იმაზეც, რაც მოხდება უკრაინაში, როგორ იპოზიციონირებს ევროკავშირი და შესაბამისად ეს ყველაფერი დიდ კონტექსტში ჯაჭვია ჩვენთანაც. ამ თვალსაზრისით რა მოლოდინებია ტრამპის ახალი განცხადებების პირობებში, ადმინისტრაციის ახალი ნაბიჯების პირობებში, თუმცა აქვე ვეტყვი აუდიტორიას, რომ ტრამპს ცოტა ხნის წინ კიდევ ჰქონდა ახალი მოსაზრებების მთელი კასკადი, რაც ფაქტობრივად ცოტა წინამდებობაში მოდის მანამდე მის მიერ გამოხატულ მოსაზრებებთან. ეს ცალკე თემაა, თუმცა ევროკავშირი და ევროპა როგორც ალტერნატივა ახალი ტრამპისტული შეხედულებებისა უკრაინის თემაზე. ტრამპის არაპროგნოზირებადი პოლიტიკის მიუხედავად გერმანიაში
პოლიტიკოსებიც და მედიაც დაშოკილია მისი ბოლო დროინდელი განცხადებებით. გუშინ ბოლო დებატები შედგა სატელევიზიო არხზე გერმანიაში კანცლერობის კანდიდატების მონაწილეობით და სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ პირველი თემა, რაც ახლა აქტუალურია გერმანიაში, არის საემიგრაციო პოლიტიკა და მეორე უკრაინა. ზუსტად ტრამპის განცხადებებმა მოიტანა ის, რომ გუშინ საკმაოდ მკაცრი და ასე ვთქვათ შემაშინებელი განცხადებებიც გააკეთეს. მაგალითად, მოქმედმა საქმეთა მინისტრმა მწვანეების წარმომადგენელმა ანალენა ბერბოკმა პირდაპირ ეთერში თქვა, რომ ის დიდ საფრთხეს ხედავს საკმაოდ ხმამაღალი ტონითანაც ვერბალურად გამოხატა ძალიან მკაცრად, ასე ვთქვათ, იმაში, რომ თუ კი რუსეთი შეძლებს და ასე ვთქვათ მოიშორებს უკრაინელს სამხედროებს, მაშინ ის ძალიან ახლოს დგას პოლონეთთან კი საზღვარი აქვს გერმანიას, ბრანდენბურგთან და ბრანდენბურგი არის გერმანიაში მიწა, რომელიც ესაზღვრება ასე ვთქვათ ბერლინს. მან ლოკალურად წარმოადგინა ეს საფრთხე. რაც შეეხება მერცს, ტრამპის განცხადების შემდეგ მისი პოზიცია არის ისეთი, რომ უნდა ვიყოთ ოპტიმისტები, მაგრამ დაველოდოთ უარესს. და ამიტომ ახლა მნიშვნელოვანია, რომ ევროპამ საკუთარ ხელში აიღოს ძალაუფლება და გადაწყვეტილებები მიიღოს ევროპის სახელმწიფოებისგან. კიდევ ერთი შეკითხვა დაგვრჩა თქვენთან, ეს ბევრი შეკითხვაა, მაგრამ ამ ფორმატში ამას აუცილებლად უნდა შევეხოთ. ეს უკავშირდება პროპაგანდისტულ ხაზს გერმანიაში ახლა. რა ძირითადი მიმართულებები მძლავრობს, მათ შორის აქ ვგულისხმობ მაგალითად აი პრორუსული ხაზის ან ასე ვთქვათ ევროატლანტიკური ანტიევროატლანტიკური მიმართულებით რა პროპაგანდისტული გზავნილები ისმის და აქვე ერთ დეტალს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს. მერცის მიმართაც იყო პრეტენზიები იმ ფართომასშტაბიან აქციაზე, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გერმანიის ტრადიციულმა ძალებმა თქვეს, რომ არ ითანამშრომლებენ ამ ძალასთან, რომელსაც ქვია ალტერნატივა გერმანიისთვის, მაინც რაღაც საკითხებში შედგა თანამშრომლობა გარკვეული პერიოდის წინ, რამაც შეშფოთება გამოიწვია. ერთი სიტყვით ეს შეხსენებისთვის ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ დავუბრუნდეთ ახლა პროპაგანდისტულ მიმართულებას, რაც გერმანიაში მძლავრობს. პროპაგანდა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ამ არჩევნების, იქნება ამ არჩევნებისთვის, არჩევნების შედეგებისთვის AfD-ს გამო. ასე თქვათ, ულტრამემარჯვენე ძალების მთავარი კოზირი არის პროპაგანდა და ამას ამბობენ სოციოლოგები, მედია ექსპერტები, პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. არაერთი სამეცნიერო ნაშრომი უკვე ამაზე. განსაკუთრებით კარგად იყენებს სოციალურ ქსელებს და არხებს, როგორიცაა Telegram, YouTube და TikTok-ი განსაკუთრებით AfD და ავრცელებს სიძულვილის ენით სხვადასხვა არა დადასტურებულ ინფორმაციას და მოწყვლად ჯგუფებზე მოქმედებს საკმაოდ. მაგალითად, სექსუალურ და ეთნიკურ უმცირესობებზე ხშირად ამბობენ, რომ მოქალაქეები, რომლებიც გერმანიაში შემოდიან, ისლამური ქვეყნებიდან არის საფრთხე გერმანიისთვის, სექსუალური უმცირესობები უქმნიან საფრთხეს გერმანულ ტრადიციულ ოჯახებს და ტრადიციებს, ეს გეცნობათ ალბათ ეს message box-ი, რომელიც რუსეთიდან აქაც აღწევს და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ თვითონ AfD-ს ლიდერი ალისე ვაიდელი არის სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი, მისი პარტნიორი არის ქალი, რომელიც წარმოშობით არის შრი-ლანკიდან და ის ცხოვრობს შვეიცარიაში, არათუ გერმანიაში და ამის მიუხედავად თვითონ ვაიდელიც AfD-ს წარმომადგენელი ამ პროპაგანდის მეშვეობით ავრცელებს სიძულვილის ენით სექსუალური და ეთნიკური უმცირესობების მიმართ არაერთ შეურაცხყოფელ განცხადებებს, დამამცირებელ განცხადებებს, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ როდესაც ის პირდაპირ ეთერში ესაუბრება მაყურებელს, ასე ვთქვათ, აქ შესაძლებლობა კლასიკური მედიით ელაპარაკოს ამ მომრჩეველს, აბსოლუტურად გაწონასწორებულად, დალაგებული message box-ით ახერხებს, ასე ვთქვათ, როგორც ჩანს მათ გადაწმუნებას. ბოლო 4 წლის განმავლობაში ადგილობრივი არჩევნებიც ჩატარდა და ჩვენ ნახეთ, რომ 20-დან 30 წლამდე გერმანიის მოქალაქეები, როგორც ჩანს, არიან ამ პროპაგანდის მსხვერპლი. დიდი მადლობა თამარ, თუ გსურთ დაასრულეთ წინადადება თუ არ შეგაწყვეტინეთ ისე ადგილას. მადლობა ვახო, მინდა იმედი დავიტოვო, რომ კოალიციაში ვერ აღმოჩნდება AfD პირველ რიგში და კიდევ მეორე რისი იმედიც მაქვს, რომ ასე ვთქვათ, ქართული პოლიტიკური ძალები ცდილობენ და უკვე დაიწყეს, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები ან თანამშრომლობა პოლიტიკურ ძალებთან გერმანიაში, რადგან ძალიან მალე გერმანიის პარლამენტი დაკომპლექტდება ახლიდან. ის
დეპუტატები, რომლებსაც ჩვენ კარგად ვიცნობთ, მათი ნაწილი სავარაუდოდ აღარ იქნება, უბრალოდ დადასტურებულად აღარ იქნება, ასევე პირადი მიზეზების გამო ბუნდესტაგში და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს თბილისიდან გაძლიერდეს კავშირები და თანამშრომლობა. დიდი მადლობა ჩვენს კოლეგას თამარ ილურიძეს, ეს ჩართვა იყო გერმანიიდან.